Polonetis Sagareus Sakmeta ministri Sakartveloshi Zbigniew Rau ukve shekhvda Sakartvelos prezidentsa da premier-ministrs. Detalebi Sakmian Sagamoshi. Sursatis pasebis regulirebis mizdit ekonomikis saministros samartviani vajrobis shesakheb evrodirektivis shesabamisat kanon proekts amzadebs. Sursatis pasebis regulirebis shesakheb kanon proektis drafti mzada. Guinis economist americului asociației monetarizării teoretice odată orzul chinez ma miliard 830 milioane dolari zgvinoșe idina sa idenat 15 milioane sacartoloze modis. Am aici un blit sacartolo guinis importior tașoris mea teatilzea. Concurenții sa agentu sa zovis bazrișe sa vișe de geb savara odot ivnișii gasa jaro web srogursirea clile cuinezem ganat schada companie ptan sa agentu smudmiv režim și aux comunicația de gasa jaro web azet tasklan soret madgada exaunebat. Sagabom შვიდობის ეთერში ეს საქმიანი საღამო გიორგი თოლორდავასთან, გიორგი არონიასთან და გიგა ბენიასთან ერთად. მომდენო 1 საათის განმავლობაში მოგიყვებით ყველაფერსაც გადასახადის გადამხდელება უნდა იცოდეთ. უყურეთ საქმიან საღამოს ყოველდღე ცხრის ნახევარზე BMG TV-ზე. Casolit Lizgamalo Bashi Sakartolodan Asir Tiatasi Mokalake emigrirda, rats Oriatas Ozder Tsaltan Shedarebit, Ozder Tiatasit Media. Emigrații Zrdis Miuhedavat Sakartoloshi Gasul Tsalt, Dadebiti Saldo Dapik Sirdarats, imigrantebis recordului Raudenobiti Hogan Birobebuli. Tliano Bashi emigrantebis Ritsui Oriatas Ozdaur Tsalt, Asus Dahuti Atas Shedgenda, imigrantebis Raudenobaki, Asot Hotsiatas Iho. Პირველი დეკემბრიდან ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის ბაზაზე ვიზეერის საჰაერო ჰომალდების რაოდენობას 4-მდე გაზრდის. მეოთხე ბაზირებული ჰომალდით პირდაპირი რეგულარული რეისები კვირაში ორი სიხშირით ქუთაისსა და კოპენჰაგენს შორის შესრულდება. ამ დრომდე საქართველოსა და დანიის სამეფოს შორის პირდაპირი საჰაერო მიმოსვლა არ არსებობდა. თბილისიდან კოპენჰაგენში მგზავრობის ბილეთის ღირებულება 100 ლარიდან დაიწყება. 2022 წელს ჩინეთმა მილიარდ 830 მილიონი დოლარის ღვინო შეიძინა, საიდანაც 15 მილიონი დოლარი საქართველოზე მოდის. ამაჩვენებლით საქართველო ღვინის იმპორტიორ სახელმწიფოთა შორის ჩინეთში მეათე ადგილზეა. საქსაძის მონაცემებით, წელს სამთოში საქართველომ ჩინეთში 2 მილიონ 600 000 დოლარის ღვინო გაიტანა. Საქართველოს მელიორაციის გენერალური დირექტორი თენგიზ ნასარიძე გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილის პოზიციაზე გადადის, სადაც ის გელა ხანიშვილის ადგილს დაიკავებს. Ამასთან მინისტრის პირველ მოადგილედ ნინო თანდილაშვილი დაინიშნება, რომელიც ამ დრომდე მოადგილის პოზიციას იკავებდა. Europis Msoplio da Olimpiur Championatebshi saprizo adgilze gasuli sportsmenebi da mati mtsvnelebi aqaris Autonomiuri Respublikis byudzhetidan 1 milion laramde gazdril saprizo tanxas miigeben. Amis shesakheb Tornike Rizhvadzem ganatsxada. Misive tkmit paraleurat regionshi aktivurat mimdinareobs sportuli infrastrukturis mshenebloba. Concurenții sa agentu sa zovis bazri შედეგებს de geb savara udod ivnishi gasa jaro web srogurt irakli lekuinadzem dres ganac gada kompanii ebtan sa agentu smudmiv režim și aux komunikacija da gasa jaro webam de daskuna mat gada egzavnebat. Čegak snebtrum konkurencii sa agentom sa zovis bazri smoglovis procesi gasulitris akvistoși daizgo. Ახლა კიდევ საფინანსო ბაზრების მიმოხილვაზე გადავინაცვლოთ. Ბოლო სავაჭრო სესიაზე ძირითადი ამერიკული საფონდო ინდექსები საშუალოდ 0.5%-ით შემცირდა. Ამ წუთებში კი, როგორც თავად ხედავთ, საფონდო ბირჟებზე შედარებით მკვეთრი აღმასვლის ტენდენცია შეინიშნება. Ამერიკის 500 უმსხვილესი კომპანიის საერთო საშუალო კაპიტალიზაცია 1.25%-ით არის გაზრდილი. Აგრეთვე იმატებს Dow Jones-ის ინდუსტრიული ინდექსის ღირებულება და იგი 0.92%-ს შეადგენს, ხოლო რაც შეეხება ნასდაკის კომპოზიტურ ინდექსს, ამ შემთხვევაში მატების მაჩვენებელი 1.97%-ია. ამერიკიდან ვინაცვლებთ ევროპისა და აზიის რეგიონებში, სადაც აგრეთვე თითქმის მთელი დღის განმავლობაში იგივე ვითარება. ევროპის 600 უმსხვილესი კომპანიის საერთო ღირებულება 0.17%-ითაა გაზრდილი. 0.36%-ით მოიმატა შანხაის კომპოზიტური ინდექსის ღირებულებამ, ხოლო რაც შეეხება იაპონიის რეგიონს, ამ შემთხვევაში ნიკეის ინდექსი 0.14%-ით არის გაზრდილი.
საფონდო ბირჟებიდან ტრადიციულად თვალი უნდა გადავლოთ კრიპტობირჟა, სადაც დღის განმავლობაში დაღმასვლა შეინიშნებოდა. Bazri საერთო კაპიტალიზაცია საშუალო 2.5%-ით შემცირდა და იგი ამჟამად 1 ტრილიონ 200 მილიარდ დოლარში ადგეს. Bitcoin-ის ფასი 29000 დოლარის ფარგლებშია, რაც იმას ნიშნავს, რომ მისი ღირებულება 24 საათში 2.33%-ით შემცირდა, ხოლო მისი კაპიტალიზაცია ამჟამად 563 მილიარდი დოლარია. 228 მილიარდიანი კაპიტალიზაციით, რა თქმა უნდა, ეთერიუმი მეორე ადგილს იკავებს, მისი ერთი მონეტის ღირებულება კი საშუალოდ 1900 დოლარის ფარგლებში მერყეობს. ეთერიუმის ფასიც ბიტკოინის მსგავსად საშუალოდ 2.5%-ითაა შემცირებული. Ვინაცვლებთ ენერგეტიკულ ბირჟაზე, სადაც ვითარება, რა თქმა უნდა, განსხვავებულია. ნავთობი ბოლო სავაჭრო სესიაზე, როგორც ხედავთ, თითქმის 0.5%-ით არის გაძვირებული. Barrel-ი Brent-ის ფასი ამჟამად 78 დოლარში ადგენს, ხოლო WTI 75 დოლარის ფარგლებში მერყეობს. Mai მიუხედავად ამისა, უნდა აღინიშნოს, რომ ნავთობი ერთკვირიან წელს 3.5%-ითაა გაიაფებული. Აგრეთვე დაახლოებით იგივე მაჩვენებლით არის გაიაფებული ევროპისა და ბრიტანეთის მასშტაბით ბუნებრივი აირის ღირებულებაც. Რაც შეეხება რუსულ ნავთობს, Barrel-ი Ural-ის ფასი ამჟამად 61 დოლარში ადგენს, იგი ერთკვირიან წელში 6%-ზე მეტით არის გაიაფებული. ხოლო რაც შეეხება ოქროს, ძვირფასი მეტალის ფასი უნციაზე 1983 დოლარში ადგენს, რაც იმას ნიშნავს, რომ უკვე ოქრო თითქმის ერთი კვირა უფასურდება და მისი ვარდნის მაჩვენებელი 1%-ზე მეტია. Ბოლოს ვინაცვლებთ ეროვნული ვალუტის გაცვლით კურზე. ლარმა კიდევ ერთი ფსიქოლოგიური ნიშნული გადალახა და ამჟამად უკვე დოლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი 2.59. ევროს გაცვლითი კურსი 2.76, ხოლო 1 ბრიტანული ფუნტი სტერლინგის ოფიციალური გაცვლითი კურსი 3.11 შეადგენს. Ამ წუთებისათვის, როგორც თავად ხედავთ, ბირჟებზე სხვა საინტერესო ტენდენციები არ გამოკვეთილა, ახლა კი კოლეგებთან გადავინაცვლებ. Საქართველოს მოსახლეობის რაოდენობა გაიზარდა, თუმცა მიგრანტების, განსაკუთრებით კი რუსების მოქალაქეების ხარჯზე და ამავე დროს გაიზარდა იმ ადამიანების რაოდენობაც, რომლებმაც საქართველო დატოვეს. დეტალებს გიყვებით საქმიან საღამოში. Დღეს საქმიან საღამოში ასევე ვისაუბრებთ ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ ინვესტორზე, ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან ინვესტორზე ისტორიაში, თუმცა მიუხედავად ამისა, ბევრმა ადამიანმა შეიძლება მის სახელი არ იცოდეს. ეს ადამიანი არის პიტერ ლინჩი, მოგიყვებით, თუ რატომ არის ის ისტორიაში ერთ-ერთ საუკეთესო ინვესტორი. Დღეს აგრეთვე გავავრცელებთ ისევ ინვესტიციებზე და საფინანსო სექტორზე საუბარს, თუმცა ამ შემთხვევაში ფოკუსი გვექნება მიმდინარე წლის საფინანსო კრიზისზე, უკვე რიგით მეშვიდე ბანკი არის გაკოტრების ზღვარზე, First Republic ბანკი, შესაძლოა სწორედ რამდენიმე საათში უკვე ოფიციალურად იქნეს გაკოტრებულად გამოცხადებული. Manamde ki sakartvelosa da msoplioshi mimdinare politikuri da teknologiuri siakhleebi mimovikhilot. Ilia Darchiashvili Polonetis sagareo sakmeta ministr shekhvda. Zbugnev Raun kartvel kolegastan shekhvedris shemdeg ganatskhada rom sakartvelos momavali tsevroba Evrokavshirsa da NATO-shi aris aramkholod sakartvelos aramet transatlantikuri gaertianebis interesits. Misi tkmit Evropistvis sakartvelos gatsevrianeba aris shansi da ara saptkhe. Polonetis sagareo sakmeta ministri dges aseve Salome Ურაბიშვილსა და ირაკლი ღარიბაშვილს შეხვდა. Შეხვედრებზე საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პროცესის მიმდინარეობასა და ამ კუთხით პოლონეთის მტკიცე მხარდაჭერის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. დღესვე რამდენიმე საათის წინ ცნობილი გახდა, რომ სალომე ზურაბიშვილი ევროპარლამენტს 31 მაისს მიმართავს. Frangule tehnologiuri companie Teleperformance Luxemburgში დაფუძნებული Majorel-ის ყიდვა 3 მილიარდ 300 მილიონ დოლარად გეგმავს. Teleperformance-ის ძირითადი საქმიანობა სოციალური პლატფორმების, მათ შორის TikTok-ის, Instagram-ისა და Amazon-ის კონტენტის მოდერაცია. Majorel-იც სწორედ მსგავს ინდუსტრიაში მოღვაწეობს, რაც კომპანიების შერწყმას სტრატეგიულ მნიშვნელობას ანიჭებს. Bloomberg-ის ინფორმაციით, ფრანგული კომპანიის მფლობელები მზად არიან Majorel-ის აქციების სანაცვლოდ 43%-იანი პრემიუმი გადაიხადონ. Teleperformance-ის საბაზრო კაპიტალიზაცია 14 მილიარდ დოლარს შეადგენს და ის ევროპაში დაფუძნებული ერთ-ერთი უმსხვილესი ტექნოლოგიური კომპანია. Majorel-ის საბაზრო შეფასება კი, როგორც გარიგებიდან ირკვევა, 3 მილიარდ 300 მილიონ დოლარს აღწევს. Კომპანია Majorel-ს გლობალურად 91000 დასაქმებული ყავს, მათ შორის საქართველოში დასაქმებულთა რაოდენობა 2021 წელს 2400 აღემატებოდა. გასულ წელს კი Majorel-ს გლობალური შემოსავალი 2 მილიარდი ევრო ჰქონდა. გაცილებით უფრო დიდი იყო ფრანგული Teleperformance-ის შემოსავალი, რაც 8.6 მილიარდ ევროს შეადგენდა. ამასთან
franguli companie 410.000 ადამიანს ასაქმებს. 2021 წლის განმავლობაში საქართველოში მეიჯერელის შემოსავალმა 173 მილიონი ლარი, წმინდა მოგებამ კი 50 მილიონი ლარი შეადგინა. წინა წლის განმავლობაში კომპანიამ საქართველოში პერსონალის ანაზღაურებაზე 82 მილიონი ლარი დახარჯა. Tehnologiuri siahlebia ocupant rusăci, ca dați criptoactive bis mining, ze mothovnam quetra dizrdeba. Mim din arăt risc irul quartal și rusăci global rating și meore adgilam de dați în aurdarat imaze miutitepsrom, quacana și mining activoba izrdeba. Saerto jam și mim din arăt risc irul samtue și rusăci cripto mining ze erti gigavati energia dai harjarat scutnis istoria și tapic cerebuli recordului macionebelia. Analitico se bișepa se bitam jamada rusăci rvasi atasamte activuri mineria magramatinațele. Strulli simți laurit ger armușaops. Cripto siahlebi amit aramuțurul aradgan industria morigi maștaburi, kiber danașaule samiz negahta. Hakerebma cripto birja birtudan da ahoebit odsta same milioni dolari zgrebulebis cripto active pe moi pares, maciori sa asobit Ethereum da Bitcoin. Kiber șetevis identificirebi șemde cripto birjis hamzuan obam operație bis droebis șețgotis cadet zgotileba miro. Hakerebma bitrus ertertum schul ciprus apuleși moahar heșehceva da ikidan cripto active bis moparua. Sertu jamși birjam custodianuri portfelistit cu mishuti procenti da garga. Sakit handa კავშირებით გამოძიება დაწყებული აღნიშნულ შემთხვევას იკვლევენ კიბერუსაფრთხოების და ფინანსური სამსახურები. Crypto mining-ი რომ გარემოსთვის კარგი არ არის, ამაზე ყველანი ვთანხმდები და ამ პოზიციას იზიარებს აზიის განვითარების ბანკიც. ADB-ს უახლესი ანგარიშის თანახმად, მსოფლიოს მასშტაბით სათფური აირების ნულოვანი ემისიის მისაღწევად გადადგმულ ნაბიჯებს მნიშვნელოვანი ეკონომიკური და სოციალური სარგებლის მოტანა შეუძლია. Aziistuiz აღნიშნული სარგებელი კლიმატის ცვლილების შერბილებაზე გაწეულ ხარჯს 5 ჯერ აღემატება. Ანგარიშის თანახმად კლიმატის ცვლილებით გამოწვეული ეკონომიკური დანაკარგების თავიდან აცილება და მოსახლეობის ჯანმრთელობის გაუმჯობესება მიზანმიმართული რეფორმებით ნამდვილად მიღწევადია. Regionul siahlebi amit aramoțurula, coreuli Hyundai, ruseti dan sabolod gasulastat, globrivi karhnebisk, azahori companii stuis mihid vazgegmavs. Rusuli medii sunt informații, molapara gebebi ukwe daskunit etapzea da, avtum zarmoebeli ruseti stavrobisgan sabolod dastur selodeba. Snobi stuis Hyundai, ruseti sakmienoba gasulcals, omis datskabidan malebeșe acera, ratkmaunda protesti snișnat. Საინტერესო სიახლეები არის ქართულ ბიზნესში. Silk Bank-ის მთავარი მიზანი ტექნოლოგიურ კომპანიად გადაქცევა და მომხმარებლებისთვის რაც შეიძლება მეტი ციფრული სერვისი შეთავაზება. Ამის შესახებ ბანკის დამფუძნებელმა ალექსი ხოროშულმა საქმიან დილაში განაცხადა. Მისივე თქმით, ბანკს სურს შექმნა ციფრული სამყარო, რომელშიც მომხმარებელი ყველა იმ სერვისს მიიღებს, რასაც Silk Bank-ში. Ალექსი ხოროშულის თქმით, უკვე წელიწადია, რაც ტექნოლოგიურ საკითხებზე ბანკი Silk Road ჯგუფთან ერთად მუშაობს. ბანკის პროგნოზით, მომდენო 3-დან 5 წლის გეგმას ყოველთვიური მომხმარებლების რაოდენობა 300.000-მდე გაზრდება. Să წარმოადგენს რისთვისაც პირველ ეტაპზე მომხმარებლებთან კომუნიკაცია მათი პრობლემების შესწავლა და კონკრეტული მექანიზმების შემუშავება იგეგმება. Silk Road ჯგუფის ფინანსური დირექტორის ნანა ონიანის თქმით, ქალაქის ცენტრში სასტუმრო ტელეგრაფის მშენებლობა 2024 წლის ბოლოს დასრულდება. Ამის შესახებ მან საქმიან დილაში სტუმრობისას განაცხადა. Მისი განცხადებით, ხუთვარსკვლავიანი სასტუმროს დიზაინზე, რომელშიც კონცეპტუალური სარესტორნო სივრცეები და მაღალი კლასის ნომრები მოეწყობა, მსოფლიოს წამყვანი არქიტექტურული კომპანია Neri & Hue მუშაობდა. Ამასთან შენარჩუნდება შენობის ის დიზაინი, რომელიც თეიმურაზ მიქაშავიძემ და ალექსი მესხეშულმა შექმნა. Am დროისთვის პროექტში 60 მილიონი ევროს ინვესტიცია ჩადებული Silk Road ჯგუფის ფინანსურმა დირექტორმა. Silk Road ჯგუფის მიმდინარე პროექტ ბოტანიკოზეც ისაუბრა, რომელიც მწვანე კონცხზე შენდება და აღნიშნა, რომ 80-ბინიანი საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობა 2023 წლის მაისში დასრულდება. Საბურთალოზე უნივერსიტეტის ქუჩაზე ნატურალური პროდუქტების პირველი ქართული ჰიპერმარკეტის აგროჰაბის რიგით მეოთხე ფილიალი გაიხსნა. Companiei informații dacă al filialului მომხმარებლებს ისეთივე მაღალი ხარისხის ნატურალური პროდუქტები დახვდებათ როგორც სხვა ფილიალებში. 2023 წელს კი თბილისში აგროჰაბის კიდევ ერთი ფილიალი გაიხსნება. Საქართველოს მოსახლეობა 2022 წელს 2021 წელთან შედარებით 1.3%-ით გაიზარდა და ახლა ქვეყანაში 3.786.400 ადამიანი ცხოვრობთ. ქვეყნის მოსახლეობის 60.4%-ი ქალაქში ცხოვრობს. Ჩვენ ახლა გრაფიკაზე ვხედავთ, რომ ყველაზე მეტი ადამიანი საქართველოში თბილისში ცხოვრობს 1.251.000. Თვითონ დედაქალაქში კი 1.251.000
20000 ადამიანი ცხოვრობს, სოფლად 31000. თბილისის შემდეგ ყველაზე მეტი ადამიანი ცხოვრობს იმერეთში და იმერეთის ქალაქებში 231000-ზე მეტი, თითქმის 232000-ზე ცხოვრობს, ხოლო 231000 ასევე ცხოვრობს სოფელში. საერთო ჯამში იმერეთში 463000 ადამიანი ცხოვრობს. საქართველოს მოქალაქეები იმერეთის შემდეგ ყველაზე მეტად ნაწილდებიან ქვემო ქართლში, სადაც უფრო მეტი ცხოვრობს სოფელში, ვიდრე ქალაქში. შემდეგ მოდის აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა და აქ სულ 361000-ზე ოდნავ მეტი ადამიანი ცხოვრობს და ყველაზე მეტი აქაც ქალაქებშია განაწილებული 210000 ადამიანით. შემდეგ მოდის კახეთში, აქაც აღსანიშნავია, რომ სოფელში უფრო მეტი ადამიანი ცხოვრობს, ვიდრე ქალაქში. სულ 306000 მოსახლიდან 225000 სოფელშია განსახლებული, ხოლო 71000 ქალაქში. სამეგრელო ზემო სვანეთში სულ ცხოვრობს დაახლოებით 300000 ადამიანი, აქედან სოფელში ცხოვრობს 179000-მდე პირი, 120000 კი ქალაქში. შემდეგ მოდის შიდა ქართლი, სამცხე-ჯავახეთი, გურია, მცხეთა-მთიანეთი და მცხეთაში 70000 ადამიანი სოფლად ცხოვრობს, ხოლო 23000 ქალაქში. ყველაზე ნაკლები ადამიანი ცხოვრობს რაჭა, ლეჩხუმ და ქვემო სვანეთში, სულ 27000 ადამიანი და აქედან 20000-ზე მეტი, ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 20000 ნახევარზე მეტი ცხოვრობს სოფელში, ხოლო 6000 ადამიანი ცხოვრობს ქალაქში. აღსანიშნავია, რომ მოსახლეობის რაოდენობის ზრდაზე გავლენა ბუნებრივ მატებას, ანუ შობადობას, ან უცხოეთში წასული მოქალაქეების უკან დაბრუნებას არ ქონია. მთავარი ფაქტორი ამ შემთხვევაში არის მიგრაცია. და ჩვენ ახლა გრაფიკაზე ხედავთ, რომ სწორედ მიგრაცია არის ის ერთ-ერთი მთავარი გამომწვევი მიზეზი, რის გამოც გაიზარდა მოსახლეობის რაოდენობა. და ახლა ჩვენ შემდეგ გრაფიკაზე დავინახავთ, რომ ყველაზე მეტი იმიგრანტი საქართველოში ჩამოვიდა რუსეთის ფედერაციიდან და შემდეგ რუსეთის ფედერაციის შემდეგ არის საქართველოს, უბრალოდ რუსეთის მოქალაქეები, ხოლო შემდეგ მოდის საქართველოს მოქალაქეები, რუსეთის შემდეგ არის უკრაინის მოქალაქეები და ასეთი იყო 20716 ადამიანი, შემდეგ მოდის ბელარუსი 13361 მოქალაქით, ინდოეთის 3948 მოქალაქე ჩამოვიდა საქართველოში, თურქეთის 3946 და სხვა ქვეყნის მოქალაქეები 21018. უნდა აღნიშნოთ, რომ რუსეთის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ემიგრაციაც, თუმცა ეს საკმაოდ, ასე ვთქვათ, დისბალანსი გვაქვს, იმიტომ რომ თუ 62304000 ჩამოვიდა საქართველოში რუსეთიდან, პირიქით იქით წავიდა 5935 ადამიანი. უნდა აღინიშნოს, რომ მოსახლეობის რაოდენობის ზრდასთან ერთად პუტინის მობილიზაციას გამოქცეულმა მოქალაქეებმა გავლენა იქონიეს უძრავ ქონებაზე, ეკონომიკის ზრდაზე, IT სექტორზე. ნეგატიური გავლენა მათ ჰქონდათ ინფლაციაზე, ვინაიდან მათმა მოთხოვნამ ფასები კიდევ უფრო გაზარდა. მიგრანტების ეფექტი დროებითია და ბუნებრივია, როცა ეს ეფექტი შემცირდება, ან ისინი ქვეყნიდან წავლენ და სრულად აღმოიფხვრება, ეკონომიკაში ნეგატიურ კვალს დატოვებენ. ახლა რასაც გამოკითხები გვაჩვენებს, თითქმის ნახევარი ამ ადამიანებისა არ არის ჩამოყალიბებული თავის მომავლის შესახებ. მათ არ იციან, რამდენ ხანს დარჩებიან ქვეყანაში, როდის დატოვებენ ქვეყანას. მხოლოდ რაღაცა მცირე ნაწილია, სადღაც არ ვიცი 20%-მდე დაახლოებით, ვინც დანამდვილებით ამბობს, რომ მიუხედავად ომის შედეგისა და ომის დასრულების პერიოდისა, აპირებს, რომ დარჩე საქართველოში. დანარჩენებისთვის ეს არის გადაუწყვეტელი. ამიტომაც ეს ეფექტი დიდი ალბათობით იქნება, მაგრამ როდის იქნება, ამის თქმა ძალიან რთულია. მიგრაციასთან ერთად გაზრდილია ემიგრაციაც. გასულ წელს ქვეყნიდან 125269 ადამიანი წავიდა, 25%-ით მეტი ვიდრე 2021 წელს. წასულებს შორის 80% საქართველოს მოქალაქეა. ქვეყნიდან წასული პირების 86.7% შრომის უნარიანი მოსახლეობა იყო. ჩვენ ახლა გრაფიკაზე ვხედავთ, რომ 15 წლიდან 64 წლამდე ადამიანები, რომლებიც არიან შრომის უნარიანები, 108
1580 იყო ასეთი, რომელიც წავიდა ქვეყნიდან უცხოეთში. იმიგრირებული მოქალაქეებიდან, სწორედ ასე ისინიც იყვნენ შრომის უნარიანი მოქალაქეები უმეტესობა და 151487 მოქალაქე ჩამოვიდა ასეთი საქართველოდან. 65 ასაკზე ზემოთ 3621 მოქალაქე წავიდა საქართველოდან. ჩვენი ქვეყნიდან რომ ადამიანები გარბიან, ეს ახალი არ არის. წლების განმავლობაში მთავარი მიზეზი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა იყო. თუმცა ახლა უკვე აღსანიშნავია, რომ ბოლო ერთი წლის განმავლობაში ქვეყნიდან არამხოლოდ ის პირები მიდიან, რომლებსაც საქართველოში დაბალი შემოსავალი აქვთ, არამედ ისინიც, ვისაც საკმაოდ მაღალი ანაზღაურება აქვთ. მთავარი მიზეზი საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკური კურსის შეცვლა გონიათ მათ და ასევე უპერსპექტივობის განცდა. უფრო მეტად ქვეყანას ტოვებენ ადამიანები, მაშინ როდესაც მათ აქვთ რაღაც ბუნდოვანი კავშირი, ან გაურკვეველი კავშირი მომავალთან. რომ თქვათ, ისინი ვერ ხედავენ ამ ქვეყანაში რაღაც ისე პოტენციალს, რაც მომავალში უზრუნველყოფს ნორმალურ განვითარებას. საქმიანი საღამო უცხოეთში მცხოვრებ ერთ-ერთ მოქალაქესაც ესაუბრა. ემიგრაციაში მყოფი სოფი გიგავა გვიყვება, რომ იტალიაში თავის დროზე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გამო წავიდა. სოფი აღნიშნავს, რომ საქართველოში დაბალი ანაზღაურებით ოჯახს ვერ არჩენდა. ამასთან, როგორც ის ამბობს, ბოლო ერთ წელიწადში მის გარშემო მომრავლდნენ ახალგაზრდები, რომლებმაც საქართველოში არსებული პოლიტიკური ვითარების გამო ქვეყანა დატოვეს და მათი ნაწილი უკან დაბრუნებაზე არც ფიქრობს. დედები რომ მოვდივართ შვილების კეთილდღეობისთვის, ეს გასაგები და მისაღებია, მაგრამ ბევრი ახალგაზრდა ჩამოვიდა განსაკუთრებით ამ წელს. 20 წლიდან 25 წლამდე გოგოები ჩამოდიან საქართველოში, ვერ ნახეს ვერანაირი ვერც სამუშაო, ვერც ვერანაირი დასაქმება და ვერც პერსპექტივა და მოდიან გოგოები, ახალგაზრდები 5 წლით რჩებიან, მერე 10 წლით და ზოგი რჩება სამუდამოდ უცხო ქვეყანაში. აქ გეტყვით, რომ საქსატის მონაცემებით საქართველოში კვლავ მეტი ქალი ცხოვრობს ვიდრე კაცი, სიცოცხლის ხანგრძლივობა ორივე შემთხვევაში გაზრდილია. და საქმიანი საღამოს დასრულების შემდეგ ტრადიციულად 10-ის ნახევარზე წერტილი გელით თელარა გელანტია გვერდება საქმიანი საღამოს ეთერში. თელარა, საღამო მშვიდობის. ვინ იქნება დღეს წერტილის სტუმარი და რა თემები უნდა გაშალოთ? წერტილში დღეს ვისაუბრებთ პროფესიულ განათლებაზე. ზოგადად ეს კვირა არის უნარების კვირეული, პროფესიული უნარების სააგენტოს ორგანიზებით იმართება. სხვათა შორის საინტერესო პანელები იყო. მე ფეისბუქის საშუალებით ვადევნებდი თვალს. მონაწილეობდა როგორც პროფესიული კოლეჯების, სახელმწიფო, ისე კერძო სექტორი და ძირითადად მთავარი აქცენტი იყო იმაზე, როგორ გახდეს პოპულარული ქვეყანაში პროფესიული განათლება და ასევე ძირითადი აქცენტი დაისვა, რომ ბიზნესის ჩართულობის გარეშე პროფესიული განათლება და რეფორმა ვერ იქნება წარმატებული, იმიტომ რომ სულ გვეყოლება კურს დამთავრებულები უფრო მეტი, მაგრამ ეს არ იქნება ის ნაკადი, რომელსაც ითხოვს ბიზნესი, იმიტომ რომ რაღაც აცთენა გვაქვს მუდმივი, ხომ? ვიღაც ეძებს სამსახურს, ვიღაც ეძებს თანამშრომელს, მაგრამ ეს არ არის ის თანამშრომელი და ის კადრი, რომელსაც ეძებენ. სხვათა შორის პროფესიული უნარების სააგენტომ გააკეთა, ვთქვათ, პირველად, როგორც გავეცანი მათ დოკუმენტს ეროვნული ანგარიში პროფესიული უნარების განვითარება საქართველოში და მათ ამ ანგარიში აღწერილი აქვთ ტენდენცია, რა ხდება ევროპაში, ანუ როდის მიდიან და რა ასაკის ადამიანები მიდიან პროფესიულ კოლეჯებში და რა ხდება საქართველოში. ეს ვთქვათ, ბებერ ევროპაში ძირითადად, სადაც გერმანია არის მაგალითად ერთ-ერთი ლიდერი, საშუალო განათლებიდან სადღაც 60% პირველი არჩევანის სახით ირჩევს პროფესიულ განათლებას. შედარებით ახალგაზრდა ქვეყნებში არა უმეტეს 30%-ისა და საქართველოში თუ იცით ეს მაჩვენებელი რამდენია? ძალიან დაბალი. საშუალო განათლების შემდეგ მიდის სადღაც 6%.
profesiul განათლებაში ხოლო 2% საბაზო განათლების შემდეგ, ანუ 9 კლასის შემდეგ და საინტერესოა ისიც რომ როგორც ეს კვლევა ჩვენებს ძალიან იშვიათია, როდესაც ახალგაზრდა 15-24 წლის ასაკში ირჩევს პროფესიულ განათლებას და აქ ამ მიდგომას კარიერას. მენტალობა არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა. ჩვენ მენტალიტეტი არ იყოს პრობლემა და ინდუსტრია იყოს პრობლემა. აი გერმანია ახსენებს 60% მაგალითად. გერმანიაში ვიცით რომ practicat, ყველა ევროპული წარმოების ავტომობილი იწყობა გერმანიაში და სხვადასხვა ამერიკული კომპანიებიც, აი Tesla-ს ბოლო ქარხანა გერმანიაში გააკეთა, იმიტომ რომ სწორედ იქ არის ამის ხაბი. შეიძლება სწორედ ეს არის თავარი მიზეზი, რატომაც ადამიანები ირჩევენ ინჟინერიის. ერთი თავარი მაინც მენტალობა, იმიტომ რომ მენტალობა ყოველ შემთხვევაში ფიქსირდება ერთ-ერთ თავარი მათ სხვა ფაქტორად, რატომაც არ მიდიან და არ ირჩევენ პროფესიულ განათლებას, იმიტომ რომ რაღაც უმაღლეს განათლებაში, იმიტომ მივიდოდ რომ გონია უმაღლესი კარგი განათლება ნიშნავს კარ კარიერას, მაღალანაზღაურებად ხელფას და ასე შემდეგ. და ასევე თელარას თუ აქვს დიპლომი, მეც უნდა მქონდეს დიპლომი. ხო, მენტალობა შეიძლება ერთ-ერთი გამოწვევა იყოს, თუმცა ბოლო პერიოდში ძირითადად გვესმის ჩვენ ხშირად ახალგაზრდებისგანაც და თქვათ ამ სფეროში მკვლევარები ვინც არიან თუ ბიზნესი, რომ უკვე ახალგაზრდებს არ უყურებენ, ხო? მე მგონია რომ თქვენი თაობა განსაკუთრებით აი დიპლომში რა ხეირი აქ აღალდი არაფერს ნიშნავს, თუ დამსაქმებელს შენ ის უნარები არ დაანახე, რომელსაც ეძებს. მოკლედ პროფესიული განათლების რეფორმის გამოწვევები საქართველოში და როგორ გახდეს უფრო მეტად პოპულარული ეს საფეხური, ამაზე მეტი. იმედია გახდება, თან ახალი მინისტრი გვპირდება რომ გახდეს უფრო პოპულარულს პროფესიულ. სტრატეგიებში ბევრი რაღაცა ესე წერია, თუმცა ის საქმეთან ისეთი სფეროა, სადაც ერთ და ორ წელიწადში შედეგს ვერ დაანახებ და ამიტომ თან მიმდევრულობა რეფორმის განსაკუთრებით. საინტერესოა გაუწევს ბოდიშკი და გაუწევს თუ არა კონკურენციას უნივერსიტეტს პროფესიული განათლების, რადგან ამდენი იურისტი და ამდენი ექიმი ასეთ პატარა ქვეყანაში, რა ვიცი, ალბათ საჭირო არ არის და ჯობია ადამიანებს კონკრეტული ამას აჩვენებს ვაზრის მოთხოვნა და სხვადასხვა ტენდენციები აქვე ვიტყვი თუ დრო გაქვთ. ერთ-ერთი პროფესიული კოლეჯის სპექტრის დირექტორი ყავდა რამდენიმე კვირის წინ სტუმრად გადაცემაში და ის გეუბნებოდა რომ მენტალობა რატო არის ფაქტორი, რომ ვეუბნებით რომ აი ამ სპეციალობებზე არის მოთხოვნა, მაგრამ ვიღაცას მაინც უნდა ბუღალტრის კურსი, ფინანსური მენეჯერის კურსი. ალბათ პროფესიული განათლების დიპლომშიც აი ამ დასახელებებს ეძებენ, როდესაც იცი რომ 2 წელი ისწავლი თუ 3 თვე ვერ დასაქმდები. კი ბატონო. მადლობა თელარა, აუცილებლად დაველოდებით წერტილს 10-ის ნახევარზე, წარმატებულ ეთერს გისურვებ. როგორ უწყობს ხელს შრომის ბაზარზე მოთხოვნადი პროფესიული პროგრამების დანერგვას პროფესიული უნარების სააგენტო? რა გაკეთდა უკვე და რა უნდა გაკეთდეს და როგორია ბიზნესის როლი პროფესიული განათლების რეფორმის წარმატებაში? პროფესიული განათლების განვითარება საქართველოში პირველი ანალიტიკური ანგარიშის ძირითადი ინდიკატორების მიმოხილვით დღეს წერტილში პროფესიული უნარების სააგენტოს გენერალური დირექტორი თამარ ქიტიაშვილი საღამოს 10-ის ნახევარზე BMG TV-ზე თელარა გელანტიასთან ერთად. საქსტატის მონაცემებით 2023 წლის იანვარ-თებერვალში საქართველოში გაზის მოხმარება მილიარდ კუბურ მეტრს გადააჭარბა. წლიურად მოხმარება 27%-ითაა გაზრდილი. აქედან თითქმის 330 მილიონი კუბური მეტრით ფოსადგურებმა მოიხმარა, რაც 121 მილიონი კუბური მეტრით გაზრდილი მაჩვენებელია. ფრანგული გიგანტი ტელეპერფორმანსი ლუქსემბურგში დაფუძნებული მეიჯერელის ყიდვა 3 მილიარდ 300 დოლარად გეგმავს. ორივე კომპანია ერთსა და იმავე სფეროში საქმიანობს. აზიის განვითარების ბანკის ახალი ანგარიშის თანახმად კლიმატის ცვლილებით გამოწვეული ეკონომიკური დანაკარგების თავიდან აცილება და მოსახლეობის ჯანმრთელობის გაუმჯობესება მიზანმიმართული რეფორმებით მიღწევადია. საჭიროა ნახშირბადის ტარიფის შემოღება. ინვესტიციებზე საუბრისას, როგორც წესი, ყოველას ერთი ადამიანი გვახსენდება, რომლის სახელი და გვარი უორენ ბაფეტია. დღეს უორენ ბაფეტის ლეგენდარულობაზე არავინ დაობს, რადგან ინვესტიციების მიმართ გამჭრიახობა და გრძელვადიანი მენტალური გამძლეობა 92 წლის ინვესტორმა ყველა სუბიექტური და ობიექტური პარამეტრით უკვე დაამტკიცა. ბაფეტის კომპანია Berkshire Hathaway ისტორიაში ერთ-ერთი უმსხვილესი საინვესტიციო ჰოლდინგია, რომლის საბაზრო კაპიტალიზაცია 708 მილიარდ დოლარს აჭარბებს. ამ პარამეტრით ის მსოფლიოში რიგით მე-6 უმსხვილესი კომპანიაა, ხოლო მისი დამფუძნებელი უორენ ბაფეტი, რომლის ქონებას
Forbes-ი 112 მილიარდად აფასებს პლანეტის მეხუთე უმდიდრესი ადამიანი. Warren Buffett-ზე და მის ინვესტიციებზე საქმიან საღამოს და BMG-ს სხვა გადაცემებშიც არაერთხელ გვისაუბრია, მაგრამ ამასთან ჩვენი ყურადღება მოაკვლა კიდევ ერთ ამერიკელ ინვესტორს, რომელიც ლეგენდარულის ტიტულს Omaha Oracle-ზე არანაკლებად იმსახურებს. ეს ადამიანი 79 წლის ამერიკელი ინვესტორი პიტერ ლინჩია, რომელიც ბენჯამინ გრემის და Warren Buffett-ის საინვესტიციო ფილოსოფიის, ანუ ღირებულებაში ინვესტირების, ეგრეთ წოდებული value investing-ის სკოლის მიმდევარია. Მარტივად რომ ვთქვათ, ეს მიდგომა ისეთ კომპანიებში ინვესტირებას გულისხმობს, რომლებიც ბაზრის მიერ დღეს მათ რეალურ ღირებულებაზე ნაკლებად არის შეფასებული, რადგან სწორედ ასეთ კომპანიებს შეუძლიათ, რომ გრძელვადიან პერიოდში ინვესტორებს ყველაზე დიდი სარგებელი მოუტანონ. პიტერ ლინჩის ლეგენდარულობა ცხადია მისი ფენომენალური ფინანსური შედეგი განაპირობებს. 1977 წელს პიტერ ლინჩი ამერიკული საინვესტიციო კომპანიის Fidelity Investments-ის ერთ-ერთი შვილოპილი ფონდის, მაგელანის ფონდის ხელმძღვანელად დაინიშნა. იმ დროს ფონდი 20 მილიონი დოლარის აქტივებს მართავდა, მაგრამ პიტერ ლინჩის ხელმძღვანელობის პირობებში, ანუ 1990 წლამდე, ფონდის აქტივების მოცულობა 14 მილიარდამდე გაიზარდა. კი, არ მოგესმა, 13 წლის განმავლობაში ფონდის მოცულობა 20 მილიონიდან 14 მილიარდამდე, ანუ 70%-ით გაიზარდა. მოდი მარტივად გეტყვით, 1977 წელს მაგელანის ფონდში 10000 დოლარი რომ ჩაგედოთ, 1990 წელს პიტერ ლინჩის წასვლის დროს 280000 დოლარი გეკნებოდათ. კიდევ უფრო მარტივად რომ გითხრათ, Ford Fusion-ის ფასად 13 წელიწადში Maybach-ს იყიდით. საინვესტიციო სამყაროში პიტერ ლინჩის 29.2%-იანი ყოველწლიური ზრდა საოცარ შედეგად ითვლება, რადგან ბევრი წლის განმავლობაში ის ფაქტობრივად ორჯერ უკეთეს შედეგს ნებდა, ვიდრე ერთგვარ სტანდარტად მიჩნეული S&P 500-ის ინდექსი. პიტერ ლინჩის საინვესტიციო ფილოსოფიის შეფასება ერთი წინადადებით შეიძლება: ჩადებული იმაში, რაც იცი. ეს მიდგომა ეკონომიკაში ფართოდ გავრცელებულ ცნებას, ლოკალურ ცოდნას ეფუძნება, რომელიც ადამიანს უკეთესი გადაწყვეტილებების მიღების საშუალებას აძლევს. პიტერ ლინჩს ისიც უთქვამს, რომ ინდივიდუალურ ინვესტორს ფული შოვნა გაცილებით უფრო მარტივად შეუძლია, ვიდრე საინვესტიციო ფონდის მენეჯერს, რადგან ინვესტიციისთვის ხელსაყრელი კომპანიების აღმოჩენა მათ ყოველდღიურ ცხოვრებაში შეუძლიათ. აი ასე ჩადო ფული პიტერ ლინჩმა დანკინ დონატში, როცა კაფეში მივიდა და იქაური ყავით მოიხიბლა. წლების შემდეგ ეს პიტერ ლინჩის ერთ-ერთი საუკეთესო ინვესტიციად იქცა. პიტერ ლინჩის ხელმძღვანელობისას მაგელანის ფონდი 1000-ზე მეტი ინდივიდუალური პოზიცია ჰქონდა გახსნილი, რაც პორტფელის დივერსიფიკაციის უმაღლეს მაჩვენებელზე მიუთითებს. პიტერ ლინჩის ყველაზე წარმატებულ ინვესტიციებს შორის ხვდებით როგორც Forbes, Volvo და General Electric-ს, ასევე Philip Morris-ა და Kemper-ს. თუმცა როგორც თვითონ ამბობს, ყველაზე მეტად ნანობს თავის დროზე Apple-ისა და Nvidia-ს აქციები რომ არიყიდა. არა და იმ დროს პიტერ ლინჩის შვილმა 250 დოლარიანი iPod-ი იყიდა, რამაც ინვესტორი დასკვნამდე მიიყვანა, რომ Apple-ის მარჟები საკმაოდ მაღალი იყო. ეს შეცდომა სხვათაშორის არ დაუშვა Warren Buffett-მა, რომელმაც Apple-ის აქციები ჯერ კიდევ 2016 წელს შეიძინა და მაგრადაც მოიგო. აქტიური ინვესტორობიდან გასვლის შემდეგ პიტერ ლინჩმა ინვესტიციებზე წიგნების წერა დაიწყო და მალევე ბესელერი ავტორების სიაშიც მოხვდა. პარალელურად ამისა ლინჩი აქტიურ ანალიტიკურ საქმიანობასაც აგრძელებს და საქმიან საღამოშიც ის სწორედ ამ გზით მოხვდა. საქმე ისაა, რომ რამდენიმე დღის წინ პიტერ ლინჩმა CNBC-ს ძალიან საინტერესო ინტერვიუ მისცა, რომელშიც ამერიკის ეკონომიკის დღევანდელობა მიმოიხილა. როგორც ინვესტორი ამბობს, აქციების ყიდვისას ადამიანებმა კვლევას მეტი დრო უნდა დაუთმონ. ცალკეული აქციების ყიდვისას ადამიანები ისე არ ფრთხილობენ, როგორც მაცივრის ან თვითმფრინავის ბილეთის ყიდვისას, რაც სამწუხაროა. რაღაც კომპანიის შესახებ ავტობუსში გაიგებენ და 10000 დოლარის აქციებს იყიდიან. წარმოდგენა არ აქვთ, რას აკეთებენ. ამ ხრივ სიფრთხილე არის საჭირო. ადამიანებმა კომპანიის საბალანსო უწყის უნდა შეეხონ და თქვან, ამ აქციის ფასი მომავალში რატომ გაიზრდება. ფასი მაგრად იზრდება, ცუდი მიზეზია. პიტერ ლინჩი, ისევე როგორც Warren Buffett-ი და მათი მასწავლებელი ბენჯამინ გრემი, საკმაოდ მარტივი ენით საუბრობენ ხოლმე. რეალურად მათი საინვესტიციო ფილოსოფიაც ასეთია, რადგან მისი მთავარი პოსტულატების მარტივად ჩამოყალიბებას წინ არაფერი უდგას. სწორედ ამიტომ დაინტერესდა Warren Buffett-ი ინვესტირებით 11 წლის ასაკში, როცა ბენჯამინ გრემი საკულტო წიგნი „ჭკვიანი ინვესტორი“ წაიკითხა და პირველი აქცია იყიდა. ესე იგი, წარმატებული ინვესტიციები პიტერ ლინჩს არც ახალგაზრდობაში აკლდა. ბოსტონის კოლეჯში სწავლისას პიტერ ლინჩმა საკუთარი დანაზოგით Flying Tiger Airlines-ის 100 აქცია იყიდა თითოეული $8. მოგვიანებით თითოეული ამ აქციის ფასი $80-მდე გაიზარდა, ხოლო სარგებელი პიტერ ლინჩმა საკუთარ განაცლებაში დააბანა. თვალი ადევნეთ ახალ კომპანიებს და უყურეთ საბალანსო უწყის. როცა 5 უმატებთ 5, 10-თან დაახლოებული შედეგი უნდა მიიღოთ. წარმოიდგინეთ ორი კომპანია, რომელთა ფასი $50-დან $3-მდე შემცირდა. ერთ კომპანიას 3 მილიონის ნაღდი ფული აქვს, მაგრამ ვალდებულება არ აქვს. მეორეს 3 მილიონის ვალდებულება აქვს, მაგრამ ნაღდი ფული არა. რომელს იყიდით? ეს ხომ რთული არაა.
Sakmeen Sagamos, Makurebul Makargatici, Americașii Memdinari, Sabanco, Crisis, Sisahe, Promomat, Ramden, Memshuli, Banki, Machoris, SWB, Silvergate, The Signature, Shadzira. Am temat Hadia Gwerz, Veraulinen, Vert, CNBC, Sampana, Beromotat, Peter Lynch, Am poziții, Shepase, Bastroves. Rogorz investori, Ahnichnau, Sina, Crisis, Leptan, Shedar, Bitsabako, Sistema, Ahla, Meta, Jan, Sahia, Magram, Miuha, Dautamis, Companie, Crisis, Main, Shadzira. Asetia Buneva. Ca i se ne tata strasot, hmoci od hmoci de artic le biroca cu anași ornișna inflație, ornișna mușe eurobaiho. Holuadamia ne psegona tromia, onele bi sam harost aip hrobdene. Im drosu ime do duhavit. Sa nerviulo ovel tu smo idzebneba. Asetia am business is Buneva. Camul din Arikida, Warren Buffett, Gagan Schoebit, Peter Lynch, managerii Hodara, Tam Fuzebeli, Dres Forbes, Datulebit, Mas miliarderi status Iarax. Miuhada Damsia este multimilionar, iar omelit istoria și legendarul investor este Sahel Ceva. Soplus maștabit finanțuri crizisi nambdulă țuabdeba da amas Peter Lynchic adastoreps. Oriatas vațrli șemdek pirulat, schuli americului bank ebi kolaps ganițtian. Maciori zgagotra bizgamoț hadeba uke mouția de SWB, Signature sa da Silvergate. Zore damțu tepși gadarčenistuis kidevertim schuli sa finanțu organizația First Republic Bank ibrzuis. Romulsa cavaraudot randeni medreși gagotra bizgamoț hadeba oficialurad mouțeus. Casul a dat Xaci, First Republic's acție vizirebulibă, damate bitormul dati procenti daica. Slis da sa presidant Remdegi, companii capitalizația otmul dat trameti procenti tașem țilebuli. Es catastrofuli dagon slab finansuri și de gebis gasa džaroeba suca șerdeba. Rugor circu a pierdut quartal și First Republic's cliente ma sakutari angarișe bidan as huti miliardi sa active bigaitane. Srați imias nișna absrom sa bango depozite bismul suloba ormul da erti procenti tașem țilebuli. Eski nandulat sa angajoma ჩვენებელია. Am etapze First Republic-ის მიმართ ნდობა სრულად დაკარგული აქვთ როგორც კლიენტებს, ასევე ინვესტორებსა და დეპოზიტარებსაც. Რისი მიზეზიც მათ ნამდვილად აქვთ. Ცნობისთვის გეტყვით, რომ გასულ თვეს რამდენიმე მსხვილმა ორგანიზაციამ First Republic-ის გადარჩენა სცადა და მათ 30 მილიარდიანი შეღავათიანი სესხიც გასცეს. Თუმცა როგორც ჩანს უშედეგოდ. სხვათაშორის ამ კომპანიებს შორის იყვნენ JP Morgan-ი, Wells Fargo, Citi და Bank of America. S-a interesat de First Republic Bank în San Francisco și a tăiat sfârșitul de 15 de Mas Android გამალობაში არაერთი გამოწვევა გადაულახას. Მათ შორის იყო 90-იანების ფინანსური კრიზისი, dot-com-ის ბუშტი, 2008 წლის კრიზისი და პანდემიაც კი. Თუმცა სწორედ 2023 წელი აღმოჩნდა ის დაბრკოლება, რომლის გადალახვაც ამერიკულმა ბანკმა უბრალოდ ვერ შეძლო. Აქვე გეტყვით იმასაც, რომ 2021 წელს First Republic-ის საბაზრო კაპიტალიზაცია 40 მილიარდ დოლარს აღწევდა და ერთ დროს ის 9 ტრილიონის აქტივებსაც აკონტროლებდა. ახლა კი ეს მხოლოდ კბილი მოგონებებია. Ცხადია, მიმდინარე წლის ფინანსური კრიზისი მხოლოდ First Republic-ის გაკოტრებით არ შემოიფარგლება. Sul ragaț ori tvis gamelobași și damdem schulma sa finanțo organizația moastră colapsi. Maciorii siko Șveițareului Credit Suisse, romelic misma concurent mai iubiesma 3 miliarde euro ce ischida, ra ce izleba aset istoric scone banki stui sa sa cilo pasadatski mogoćenos. Arsebuli vitareba și sa zlo orieta srvaț lis crizis cu agonebdes. Mașina zoret bank ebis de sa finanțo organizație bis ischlida igora. Tumca orieta zozda sami de orieta srvaț lips șoris namdula daris ramden fundamentori განსხვავება, მათ შორის კი ყველაზე მნიშვნელოვანი ისა, რომ ახლა მსოფლიოში არსებული ვითარება არა სპეკულაციური ბუშტის გახეთქვით, არამედ ექსტრემალურად სწრაფად შემსუბუქებული და შემდეგ უკვე არნახული ტემპით გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკით არის განპირობებული. Pandemiei დასაძლევად ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალურმა რეზერვმა და ევროპის ცენტრალურმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთის პრაქტიკულად განულების გადაწყვეტილება მიიღეს. იაფულზე წვდომამ კი სესხებზე მოთხოვნის ზრდა და ვენჩერული კაპიტალის გააქტიურება გამოიწვია. Გარდა ამისა, უპრეცედენტოდ მსუბუქმა მონეტარულმა პოლიტიკამ საფონდო და კრიპტო ბირჟებზე რეკორდული ზრდაც გამოიწვია, თუმცა ამ ყველაფერმა თავის მხრივ ინფლაციის დონის ზრდას შეუწყო ხელი. Მოგეხსენება ცენტრალური ბანკის მთავარი ამოცანა ფასების
stabilurobis uzrunelqopa, inflatsia ki misi mtavari mteria, romlis cinamdega centraluri bankebi monetaruli politikit ibrzvian. Recordulat magali inflatsiis dasazlevat msoplios mashtabit arnakhuli tempit gaizarda 100% ganakvetebi. Magalitad Fedma ganakveti titkmis 5%-amde gazarda. Evropisa da Inglisis centraluma bankebats analogiuri gadatsvatelebebi miighes. Comerțiul tu s-a investit în banca bistuis hoelazim, kivneul ist oret asetim cu etricul bebia. Rastana ta adaptația zgarcu ulit roșcir deba. Inflația asta și-o provat mebzul fetski, americii sapanco sectori, tuis amasunt cu sașualeba titmis, oriț rezgamaluba și armiuții, am colo fermaki im zime realubam de migiuhana, romasat ahla tavat vhedaut. Ia pidan zalian zvir pulse, strapat gadaslam, arasatanadot momza de buli banca bi colapsam de migiuhana, da este tendenția samțuharod. Cerat arda strulemula. Georgi, și înșe pasă bitram denat Arsepops, First Republic Bankis, Kadarchenis, șanse de a sa aertu dapere pstora Americii și aertu bulșitate bistaurba Čarevas, da bankis dapere la autobus. Realurat, First Republic is gadarchenim sholot ori realuri strategii Arsebobs, es aris pirvelchi sakhamtsipos Čareva, anu egret tsodebuli bailout-i, romlis nishnebits am etapze praktikulat ar chans mtavrobas aravitari ganzkhadeba ar gauketebia da arts maregulirebeli ar ambobs arafer savaraudot mtavroba am banks gaqotrebis sashvalebas missems. Meore shesazlo varianti aris kva bankebits konsortsiuma damatebiti sesxi gasen 30 miliardi ukve gaitsa, shesazlo kidev damatebiti tankha moizidon, rata igi gada dar cine tunca amis șansit cu laze da balia savara udot în ahaut First Republic Bank. Sabolo colaps da șem de gucă misi portfelis gamos ridua suham scuili banca bismir. De Gheorghe, s-a interesat raunda mohtă să emisiu strom, espinansuri crizis și tasul de este, s-a dat și aici leba iscaxel de. Ertaderti am șetrovași, damasulebeli factori și aici leba iho soplios maștabe disem monetarului politicis arauțiul bătșem subucheba, ubrăul dumisit da stabilureba centralul la bankebma, am șetrovași sau barbuc să spună, am pan centralul bankebze, fedze, ISB s-a dat. Inglisis bankze unde șetrovași un monetarul politicis asem kvetra da strapat gamcat treba, tu chie sratma unde Troși gațelii procesii knebanui, sunt gațelii cei neașunem monetarul politicis, tunca, am sunt cu izdros mițem în bankebs, mașin, Escrezii și aici le băi cu asum, da, srul deba. Acum vreau poreta svață, le screzi nașe dar, vid cargi, sarici, o mare uitare, speculații uri buști, ar copila de escola peri, subtat macroeconomic, uri factore, vid hogan pe robe bun. Finanțe bidan muzica ze unda gada vina slot, muzicaluri festivale pe sau cate sunt sașoale ba pozitivuri energii, mi se răbat culturul im rau pe unde pe șe sarți nobata obralot cargi muzicis musa smelot. Ase de honi zebe cu oila cu gada și puteva magram ganța cu trebuli rau de nobit America și. Ertetic oila ze snobili de ratingul festivali cu acela, romelic covolț li urat aprilis tu ești tarde ba sadat, adamia de bim soplios cu oila cu trida nigrian taus. Ahahans da srulda regit odsta meore festival da mis peripetie psada istoria ze sa sau brăsul de ești cueni colica, irakli motiva. Irakli, kamarjoba, savit hot, coachelas istorit. Mogu ca virodis da, asta este sertot riti, aris gavorceului, es festival, sco festival. Mogled coachela, tesras, otmuset, schrametit, lidan imarteva, da, sota, controversiul da, sa trisia, cu sardgan americului rock bandi, Pearl Jam, am văzut că au fost mulți ძალიან ახალგაზრდები და ვერ ახერხებდნენ მის კონცერტებზე დასწრებას იმის გამო რომ საკმაოდ მაღალ ფასს უწესებდა ტიკეტმასტერი ესეთი ბილეთების გაყიდვის საიტი და ამის გამო ძალიან განრისხდნენ ბენდის წევრები და იქამდეც კი მივიდა საქმე რომ სასამართლოში გადაინაცვლეს და ბენდის ერთ-ერთი წევრი სტონ გოსარდი საუბრობდა იმ მიზეზებზე რის გამოც იყო მტყუანი ეს საიტი შეგვიძლია მოვისმინოთ კომენტარი Pearl Jam-ის ყველა წევრს გვახსოვს, როგორია იყო ახალგაზრდა და არ აქონდეს ბევრი ფული. Ჩვენი ჯგუფის ფანების უმეტესობა თინეიჯერია, რომელთაც არ აქვთ საშუალება გადაიხადონ $30 ან მეტი, რაც არის დღევანდელი ბილეთების საშუალო ღირებულება. Ჩვენს ინდუსტრიაში კარგად არის ცნობილი, რომ მომსახურების აღას ნაწილი, რასაც Ticketmaster-ი ბილეთების გაყიდვიდან იღებს, ისევ ნაწილდება პრომოუტერებზე და ეს არის ინცესტური ურთიერთობისა და კონკურენციის ნაკლებობის იდეალური მაგალითი. Ამან შექმნა ის მდგომარეობა, რომელშიც ახლა ჩვენ ვიმყოფებით. Შედეგად ჩვენი ბენდი, რომელიც ყოველთვის დაუჭერს მხარს ბილეთების დაბალ საფასურს, მუდმივად იქნება კონფლიქტში Ticketmaster-თან. Ეს კომპანია ეძებს ყველანაირ გზას, რომ როგორღაც გაზარდოს ბილეთების ფასი და ვერ შეძლონ გულშემატკივრებმა ჩვენს კონცერტებზე დასწრება.
Pearl Jam a sabolot concert în Pearl Polo Grounds de gamarta în Dioșic, California, ștat. Și da, od stahutia ta sam de Adamian da este un concert. Da, carcul sam sa huri manez gaut, i-am vala per sta debit context și vidza hirom, palakat e biga agres, hoada s-o kuce bze, rom auci le bladun da dastre bodne am concert. Da, șeid le bait cu asrom, Woodstock is mom devno, esegi, festivali. Da, șeid le bait cu asrom, upirate soba im iskonda am concerts rom mziani adgili shearchies anu Silicon Valley-stan makhloblat sadats qovltvis mzea udabnos makhloblat aris da qovltvis mteli tslis manzelze mziani amindebia da tsqina titkmis saerto da armodis amitomats es aris ert-ert idealuri adgili festivalistvis da im dros ert-ert gamorcheuli rock bendebi da elektronuli musikis tsarmadgenlebi monatsileobnen igive Chemical Brothers, Daft Punk, Pixies da ase shemdeg da 2012 tslistvis uqe imdenad mravali auditoria shemoigri Besrom, sami dghe aghari qo sakmarisi da or weekendze gadaanatsiles, jamshi 6 dghe da ase gzeldeba dghemde arts lokatsia shetsvlila da tanats es qualaferi emtkhova egre tsodebul sagazapkhulo ardadegebis periods da amerikeli studentebi da skolis mosstavleebi akherkheben am periodchi da esrom kuachelas da უფრო დიდი აუდიტორია ამ ფესტივალის 25 წლამდე ადამიანებს შეადგენს და თანაც ფესტივალი კიჩენს სხვადასხვა არჩევანის საშუალება, რადგან 6 სცენა 200-მდე შემსრულებელია და ფაქტობრივად არ იცი სად მიხვიდე, რომელს მოусმინო. მაგრამ იყო ისეთი შემთხვევაც, რომ ერთ-ერთი ფესტივალის დროს ჩახსნეს მთავარი ჰედლაინერი, 2022 წელს მოხდა ეს შემთხვევა, ტრევის სკოტი იყო ეს ამერიკელი რეპერი, რადგან 2021 წელს Astro World-ის ფესტივალზე ჭყლეტვა მოხდა, 10 ადამიანი გარდაიცვალა და პეტიცია გააკეთეს ონლაინ 60,000 ხელის მომწერით რომ ტრევის კოტი არ ყოფილიყო ქუაჩელაზე რადგან ადამიანის სიცოცხლის მიმართ გამოიჩინა გულგრილობა რა თქმა უნდა გაითვალისწინეს ორგანიზატორებმა ადამიანების ეს თხოვნა და კომპენსაციის სანაცვლოდ ტრევის კოტმა აღარ მიიღო შემდეგ მონაწილეობა ამ ფესტივალზე და დამატებით ისიც მინდა ვთქვა რომ ეს მუსიკალური ინდუსტრია ნელ-ნელა გადავიდა ცოტა მოდის მხარეს რადგან ბოჰემური ჩაცმულობები ნათელი ტანსაცმელები გახდა ქუაჩელას ერთ-ერთი ნიშა ცნობილი ადამიანები, მომღერლები და მსახიობები ხშირად დადიან და ზუსტად ასეთ სამოსებში ეწყობიან და გარკვეულწილად ორგანიზატორების კრიტიკაც კი დაიმსახურეს ორგანიზატორებმა, რადგან ინდისული, რაც ამ ფესტივალს ჰქონდა, ეს თითქოს იკარგება და უფრო შოუ ბიზნესად და მოდის ინდუსტრიად გარდაიქმნება, რაც გულშემატკივარს ნამდვილად არ სიამოვნებს. ირაკლი, ახსენე 200-მდე შემსრულებელი. როგორია საშუალოდ მათი ანაზღაურება და საერთო ჯამში თავად ფესტივალი რა შემოსავლებს აგენ? 2020 წელს, როდესაც პანდემიის დროს ეს ფესტივალი ჩაიშალა, ორგანიზატორებმა თქვეს, რომ 700 მილიონი ზარალი ნახეს, ანუ ფაქტობრივად ამდენს კი ბატონო 700 მილიონი, ფაქტობრივად ანუ გამოდის, რომ ამდენს გამოიმუშავებენ, აქედან 100 მილიონი მოდის მომხმარებლებზე, რომლებიც იქ ხარჯავენ თავიანთ თანხებს და ამასთანავე ისიც უნდა ითქვას, რომ ძალიან დიდი წილი მოდის იქ მყოფ სასტუმროებსა და სხვადასხვა განთავსების ადგილებზე, რადგანაც ამ პერიოდში არის ბუმი, სოფლიოს ყველა წერტილიდან ჩადიან ადამიანები და შეიძლება ითქვას, რომ დამატებითი პერსონალის დამატებაც კი ხდება საჭირო იმისათვის, რომ მიიღონ და მომსახურება გაუწიონ ტურისტებს. თანაც ქუაჩელას სარგებელი მოაქვს ეკონომიკურად იმისთვისაც, რომ იქ იმ ტერიტორიაზე შეუძლიათ კერძო ბიზნესებსაც განათავსონ თავიანთი პროდუქცია, იგივე საკვები ობიექტები, სასმელი წყლები, მერჩენდაიზები და ესეც რა თქმა უნდა ხელს უწყობს ამ ყველაფერს. თანაც ისიც უნდა ვთქვა, რომ ქუაჩელას ბილეთების ფასი იწყება 540 დოლარიდან, წელს ასე იყო ყოველ შემთხვევაში და 1080 დოლარამდე ადის. რაც შეეხება არტისტების ანაზღაურებას, ეს დამოკიდებულია მათ ცნობასდობასა და გავლენაზე. მაგალითად, შეიძლება ყველაზე ნაკლებად ცნობილმა არტისტმა 10000 დოლარი მიიღოს, მაგრამ ეს უღირდეს, იმიტომ რომ ქუაჩელაზეა და რა თქმა უნდა მის ცნობადობას ამაღლებს. კი ბატონო, მაგრამ ყოფილა ისეთი შემთხვევებიც, როდესაც საკმაოდ წარმატებული არტისტი გამოსულა დაბალ თანხად შეუსრულებია საკუთარი ასე თქვა ჩემოქმედებიდან სიმღერები, იგივე Cardi B, რომელმაც 2018 წელს 70,000 დოლარი მიიღო და თვითონ აღნიშნა, რომ მხოლოდ ის კოსტიუმი, რომელიც მეცვა პერფორმანსისა, 300,000 დოლარი ღირდაო და 240,000 დოლარის ზარალში გადავარდნილა, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ გავლენები მაინც ფასდება და მუსიკოსის
ცნობადობა 2017 წელს 4 მილიონი დოლარი სარეკორდო თანხა მიიღო ამერიკელმა ჰიპ-ჰოპ შემსრულებელმა კენდრიკ ლამარმა. დამსახურებულად შეგვიძლია. ნამდვილად, ნამდვილად. მადლობა ირაკლის, ჩვენ კი დროა საქმეს საღამოში დღის რიცხვზე გადავინაცვლოთ. Დღევანდელი დღის რიცხვია მინუს 95%. სწორედ ამდენი შემცირდა კომპანია Samsung-ის საოპერაციო მოგება მიმდინარე წლის პირველ კვარტალში. Სამხრეთ კორეულმა ტექნოლოგიურმა გიგანტმა 2009 წლის შემდეგ ყველაზე ცუდი კვარტალური შედეგი დააფიქსირა. Პირდაპირ კავშირშია მსოფლიოს მასშტაბით კომპიუტერულ მოწყობილობებზე მოთხოვნის შემცირებასთან. Შეგახსენებთ, რომ პანდემიური ბუმის პერიოდში კომპიუტერებზე, ჩიპებსა და სმარტფონებზე მოთხოვნა რეკორდულად გაიზარდა. თუმცა ცხოვრების ნორმალური წესის დაბრუნებასთან ერთად გადჟეტების ბუშტიც ერთგვარად ჩაიფუშა, რაც ტექნოლოგიური კომპანიების შემოსავლებზე, რა თქმა უნდა, ნეგატიურად აისახება. Საერთო ჯამში პირველ კვარტალში Samsung-მა 57 მილიარდ 600 მილიონი დოლარი შემოსავალი მიიღო, რაც წინა წელთან შედარებით 18% შემცირებული მაჩვენებელია. Რაც შეეხება საოპერაციო მოგებას, აღნიშნულმა მაჩვენებელმა 478 მილიონი შეადგინა, რაც წინა წელთან შედარებით 95% ნაკლებია. Საგულისხმოა, რომ Samsung-ი მსოფლიოს მასშტაბით სმარტფონების, ტელევიზორებისა და საყოფაცხოვრებო ნივთებითაა ცნობილი, თუმცა კომპანიის მთავარი შემოსავლის წყარო მიკროჩიპები და მეხსიერების ბარათებია. Მათი გაყიდვები კი კატასტროფულადაა შემცირებული. პროდუქციის უდიდესი ნაწილი კი 70%-ითა გაიაფებული, რაც სწორედ ამ არასახარბიელო შედეგებს განაპირობებს. Მიუხედავად ყველაფრისა, უნდა აღინიშნოს, რომ სმარტფონების გაყიდვებიდან მიღებული შემოსავლები 22%-ით არის გაზრდილი, რაც იმაზე მიუთითებს, რომ Samsung Galaxy სერია ისევ მოთხოვნადია, მათ შორის გაზრდილია Samsung-ის ფლაგმანის S23 Ultra-ს გაყიდვებიც, რომლის ფასი საშუალოდ $1200 შეადგენს. Ასეთი იყო 27 აპრილის საქმიანი საღამო, წინ წერტილი გელით, თელარა გელანტია, თამარ ქიტიშვილს მასპინძლებს. BMG სატელევიზიო ეთერს ხვალ ტრადიციულად საქმიანი დილა დაიწყებს, რომლის დასრულების შემდეგ ქალების ნარატივს უნდა უყუროთ. დღის მნიშვნელოვან სიახლეებს მთელი დღის განმავლობაში საქმის კურსი გაგაცნობთ. სამუშაო დღეს კი ტრადიციულად საქმიან საღამოში შევაჯამებთ. ჩვენ ამით გემშვიდობები და დღის ყველაზე მნიშვნელოვან ბიზნეს სიახლეებს გიტოვებთ. გამომშვიდობის.